მოგესალმებით ალტა სამზარეულო და მე ვარ კულინარი დიმიტრი ჩეულიშვილი და მე დღეს მოგემზადებით თქვენ სმუდის და ციყავა შესაძა მეხმარება კენოდის მულტიფუნქციური კომპანია. პირველში დავიწყოთ სმუდის გაკეთება, რისთვისაც ჩვენ დაგვჭირდება გაკენული ხილი, თაფლი და ცოტა რძე. გაკენული ხილის არ შეგეშიდეთ, რადგან კენოდის ფუდ პროცესორი ძალიან კარგად გაუმკლავდება მას და ძალიან კარგ ტექსტურას მიცემს. ახლა ჩავყაროთ ბანანი გაკენული და ახლობით ორი ცალი. ყვით კენკრას. ამ შემთხვევაში მარწყს და მოცვს და ვასხალ ცოტაოდე ნუშის რძეს. თქვენ შეგიძლიათ გამოყენებინა ის მივერ რძე. მე გადავწყვიტე გამოყენებინა ნუშის. ამ კენოდის მულტიფუნქციურ კომბაინს აქვს ძალიან ბევრი სხვადასხვა დანიშნულება. აქ მოყვება ბლენდერი, ასევე მიქსერი, მოყვება ფუდ პროცესორი და ხორცაკები. ამატებ თავს, თაფი შეგიძლია დაამატოთ გემონებით, მე დახავთ ამატებ 20-30 გრამამ. უკვე გამზადო ჩვენი სმუდი, ძალიან სწრაფად გაართო თავი ამ კომბაინმა. ზუსტად ესეთი კონსტანცია მივიღე, როგორც მინდოდა. და ეს იმის დამსახურება არის, კომბაინი არის 1000 ვატიანი და 5 სიჩქარე. და თვითონ ეს პროცესორი არის ლიტრა და 500 გრამი ტევადობის. და რაც ასევე აღსანიშნავია, ყველა ეს დეტალი, თუ რაც მოყვება ამ კომბაინს, ძალიან ადვილი გასარეცხი არის და ძალიან ადვილი შესანახი. ამოვიღოთ ჯამი, რაც დავასერვირებ ჩვენ სმუდის. დღეს ნახავთ როგორი სასიამოვნო კონსტანციის არის. ზაფხულის არის ძალიან კარგი. ფიგურა ნაკენის ტექსტურა. სერვირებს მე ვიყენებ ჩიას თესლებს და ასევე ქოქოსის ფანტელებს და გამოვიყენებ ასევე ცოცხალ კენკრას 20 და ჟოლოს. ასევე ბოლოს ციხე გავუკეთოთ პიტნამ სილამაზისთვის. ესე და ჩვენი სმუდის მზად არის სულ რაღაც 2 წუთში ჩვენი კომბაინის დახმარებით გაკეთდა სმუდი, რომელიც გონია რომ ძალიან კარგი შეშენცვლილია ნაყენის, ჯანსაღიარი ასევე და ძალიან გამაგრილებელი. და ახლა მე მოგიწოდოთ ციუკავას, რომელიც ძალიან ადვილი მომზადებელია სახლში. მე ხა გამოვიყენებ ბლენდერს და მიქსერს. ბლენდერს გამოვიყენებ, რომ გავაკეთოთ ნაყენიანი რძე და მიქსერს გამოვიყენებ იმისთვის, რომ გავაკეთოთ ძის კაფე, რომელსაც ექნება ასევე შოკოლადის სიროფი. ვიწყებთ ნაყენიანი რძის მომზადებას, ვასხობთ რძეს. დაახლოებით 500 მილილიტრს და ასევე ვაგდებთ ნაყენს. ვაფარებთ თავზე და ეხლა ჩვენ ამოვიყვანთ რძის კაფს, ჩავასხობთ რძეს მიქსერში და დავამატებთ ცოტა შოკოლადის სიროფს. და კენოდის მულტიფუნქციური კომბაინი აკეთებს ორ საქმეს ერთად, თან ბლენდერის მუშაობა და ასევე მიქსერიც. უკვე მორჩა ბლენდერი თავის საქმეს, ასევე მიქსერიც, გაკეთა ჩვენი კაფე და ასევე ჩვენი ნაყენი ძეც. და ის უნდა აღნიშნოთ, რომ კენოდის კომბაინმა ორი საქმე გააკეთა და ზურმაგად შეგვიწირა ჩვენ მომზადების პროცესი. ეხლა ჩვენ გავაკეთებთ ჩავყრით კინულს. დავასხავთ ესპრესოს, შეგიძლიათ იხმაროთ ხსნადი ყავაც. და გავუკეთებ ჩვენ სამოყვარულ კაფს. ამ ისე შოკოლადის სიროფით და გაგიხალისებთ სიუყავას. ესე ჩვენი სიუყავა გემრიელად მივთვით. ამ ეპიზოდში მე დღეს მოგემზადეთ სმუდი და სიუყავა, რაც დამეხმარა კენოდის მულტიფუნქციური კომბაინი. დღესაც ეს იყო მე შემდეგ ეპიზოდებზე გეჩვენებით და დეტალური ტექნიკური მახასიათებლებისთვის შეგიძლიათ ეწვიოთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბულს.